სულ გეშინია რომ მოგვხვდება ყოველ ჯერზე ხან შემოდიოდნენ უბრალოდ დაგჩინოდნენ და შავ-რაჭყობას გაყენებდნენ, ხან ვიღაცა ჩაყავდათ და შემცემდნენ, ხან ისე ამოვარდებოდნენ. მოკლედ, ბევრჯერ ამოვიდნენ ძალიან. ხან მარტო რჩებოდით ნაცემები და ხან ამოვიდოდა ძალიან ბევრი ერთად. ზუსტად რამდენჯერ არ მახსოვს. და 12 წლის ვარ და ძალიან დიდი ხანია ბევრ აქციაზე ვარ ნამყოფი, ჯერ კიდე წინა ხელისუფლების საწინააღმდეგო აქციებიდან მოყოლებული და არ მქონია ეგეთი გამოცდილება, არც ამბავი გამიგია, რომ საფრთხის შემცველი შეიძლება ყოფილიყო, რომ ეს ახლა პოლიციელები რადგანიდნენ იქ გაგვევლო და უკან გრძელი ქუჩა იყო და აღარ გავბრუნდით. გადავწყვიტეთ, რომ უბრალოდ ესე მშვიდად გავივლიდით და ჩავიდოდით ქვემოთ. ორ ნაწილად გამოვიდით, მე და გოგონა და უკან ჩემი ძმა და ჩემი მეგობარი მოდიოდნენ და ჩემ ძმას და ჩემ მეგობარს ორივეს ეკეთათ ჩანთები, ზურგჩანთები. და უცებ გააჩერეს ისინი ნიღბიანებმა, ორმა სამმა და თხოვეს ჩანთის გახსნა შემოწმების მიზნით. მე ოდნავ წინ ვიყავი და მეც აი თითქოს გამომწიეს, ანუ რაღაცა შემომეხვდნენ და გამომწიეს რა. ნუ კაი ჩანთას ახსნევინებენ, დიდი პრობლემა ამაში არ დამინახავს. და ამ ჩემ ძმას ედო რესპირატორი, რადგან რესპირატორი უპოვნეს, გადაწყვიტეს, რომ დაეკავებინათ. თხოვდი, რომ ანით მიმიშვით, ან გამოუშვით რესპირატორის გამო რატო აკავებთ? და ამაზე ქონდა დაშკარად რაღაცნაირი მითითება, რომ უნდა დაეკავებიათ ჩემი ძმა და სხვა გზა არ იყო. ამ ლაპარაკში წამომცდა თუ უთხარი, რომ ვიყავი ჟურნალისტი და მუშაობდი რადიო თავისუფლებაში. და ნუ ეს როგორც კი გაიგეს, უკვე ჩემზე გადმოერთნენ, ბევრად მეტი ადამიანი შემომეხვია და ძალიან მალევე ერთ-ერთმა თქვა, რომ ესეც დააკავეთო. მე ამ დროს ჩემ ძმას და ჩემ მეგობარს ვეღარ ხედავ რესპირატორის პოვნიდან უფრო შიგნით სიღრმეში შეიყვანეს და როგორც მოგვიანებით გავიგე, მათი ცემა იქვე დაიწყეს. ამასობაში ესეც დააკავეთო და გადამიგრიხეს ხელი, ეგეთი ფრაზა მითხრეს. ეხაც თუ იბლატავებო, მაგას ვნახავთო და აქედან წამიყვანეს გზად და გზაში უკვე დაიწყო შეურაცხყოფები და ტყმევა და მანდ იყო პირველი შემთხვევა, რომ ვიღაცა უცებ მომვარდა და შემაგინა როგორც ჟურნალისტს, იმიტომ როგორც ჩანს ეს რაღაცნაირად გავრცელდა მათ შორის, რომ ჟურნალისტი დაიჭირეს თუ რაღაცა და დამარცხა. ანუ ჩაგვიყვანეს მარშრუტკასთან, რომელიც ზუსტად არ ვიცი ეყენა რუსთავოზე თუ ეყენა ამ ქუჩას რა ქვია, აქ რო გადის. იქ, იმიტომ რომ თავი ჩახლე სულ თავში გვხვდებოდა, ხან კასკა, ხან ხელი, ხან რაღაცა, ამიტომ მალავ თვალებს და სახეს და ამიტომ ზუსტად არ ვიცი. თან არ ვიცოდი რა ბედი ეწია ან გოგონას, რომელიც ჩემთან ერთად იყო. მას მოვახერხე და მე მივეცი ტელეფონი ჩემი, ამითი გადავარჩინე ტელეფონი და ასევე მან გადამიღო ამ გოგონამ ვიდეო დაკავების დროს, სადაც ჩანს, რომ ამ ადგილას ხდება ნამდვილად ჩემი დაკავება. Tomorrow in front my home you are. You will come back? Yes. No problem. No problem. You go my home. You go? Your home? Yeah. In your მითი მქონდა ძალიან მყარად ხელი გადახვეული ხამოთით და შემაგდეს ამ მარშრუტკაში, სადაც უკვე წავიდა ცემა და იქ უკვე დამხვდა ნაცემები დასხლიანებული ხალხი, ბნელი მარშრუტკარი, ჩვეულებრივ გამოშიგნული. ისენი აქ მარტო ერთადერთი ჩამოსაჯდომები ორივე მხარეს და იქ ზოგი მიწოლილი, ზოგი ძირსეგდო ტირილი, ჯოჯოხეთი ტრიალებდა შიგნით. შემაგდეს, ჩემთან ერთად კიდე 1-2-ს მოუწია შემოსვლა და მე იქ ქონდათ რეიდები, რაღაც მომენტში შემოვარდებოდა რაღაცნაირად 10 სპეცნაზი, რაღაცა 7, არ ვიცი. გვცემდნენ კარგად, გავიდოდნენ, ხან ვიღაცას გაიყვანენ, ხან შემოიყვანენ. დაცინვა იყო ძახილი, კიდე მოხვალთ. მე შემამჩნია, რომ აშკარად ქონდათ ესეთი ხედვა ამ პროტესტის მიმართ, რომ რაღაცნაირად ეს უნდა ყოფილიყო მათი აზრით LGBT პროტესტი და ესენი იცავდნენ საქართველოს LGBT რევოლუციისგან. ამას გელაპარაკებოდნენ რა. რა შენ გინდა რომ ესე მომიწყო რევოლუცია და თან გეუბნებოდა რომ მე ჯერ აღარ მოხვიდე. მანდ იყო ერთხელ კიდე იყო პერიოდები რომ მარტო რჩებოდით ამ მარშრუტკაში და იყო პერიოდები რომ ბევრი ერთად შემოდიოდა გვირტყავდა. თან ხალხიც იცვლებოდა. მე ვარაუდობ რომ 9 საათი 40 წუთი გავატარე მანდ ჯამში. შეიძლება ძალიან ვცდები დროში, იმიტომ რომ უცნაურ მდგომარეობაში ხარ.
მანდ იყო კიდე ერთი ეგეთი მომენტი, რომ გაიღო კარები და განსაკუთრებული სპეცნაზელი შემოვიდა, ანუ კასკიანი და მთლიანად ეკიპირებული, ისეთი რომელიც წინ იდგა რობოკოპი, ერთ-ერთი რობოკოპი, ვინც ესე კარგად მახსოვს და გვერდით ახდა ჩვეულებრივი ნიღბიანი, უბრალო არამაიდენტიფიცირებელი და ამან იკითხა რობოკოპმა, რომელი აბა ჟურნალისტიო, ეს არის ჩემზე მიუთითეს, ამოვიდა და მე ცემა ცოტათი ძალიან არა არც მან და გავიდა. მერე იყო რაღაცა მომენტი, როცა კარი გაიღო და ჩემი მეგობარი, რომელიც თან მახსდა, შემოაგდეს, ცხვირიდან სისხლი მოდიოდა, ჩემზე ნაცემი იყო, ეტყობოდა და ისე მელაპარაკებოდა, რომ საერთოდ ტვინის შერყევა აღმოაჩნდა ბოლოს, არ იყო ბოლომდე აზრზე და ვერ ხვდებოდა რა იქნებოდა და ნუ მოკლედ იმაზე გადავერთე, რომ რაღაცნაირად თითქოს გული მიდიოდა და თან ჩემ გვერდით იყო ესეთი სისხლის გუბე, ალბათ ჩემამდე ვინც იყო იმის ცხვირიდან და სახიდან ჩამოსულა ესეთ მოკლედ ასე მე და ჩემი ძმა არ მინახავს, მაგრამ როგორც მე მოყვა, თვითონაც იგივე მარშრუტკაში იყო. ოღონდ სულ კიდეში და რო წარმოედგინოთ, ალბათ 9 საათი გავატარეთ და ისიც კი ვერ გავიგე, რომ ჩემი ძმაც იქვე იყო. რაღაცნაირად შეყრილები ვიყავით და მე ამას ვხედავდი, ჩემ გვერდით იჯდა, ჩემ მეგობარს და ჩემი ძმა არ ვიცოდი, რომელიც სულ მეორე ბოლოში იჯდა, ჩვენ ამ ბოლოში, სადაც კარები იყებოდა. მე გადამიყვანეს მოკლედ სხვა მარშრუტკაში, სადაც აღარ ჩემი ძმა ყოფილა, აღარ ჩემი ძმა კაც, მაგრამ 9 სკამებით ჰქონდა დაკავებული პოლიციელებს. ეს უკვე გიწყებდა რაღაცა კეთილად ლაპარაკს, ისეთ რაღაცებს გეუბნებოდნენ, რომ აი ახლა ჩვენ დაგვიჯერე, ყველაფერი კარგად იქნება, მალე მორჩება. ამ ფერებაში ამ პოლიციელების წაგვიყვანეს ვარკეთილის დიდ საპატრულოს შენობაში, სადაც გარაჟი არის, ამ გარაჟში თვითონ შენობის მაკეტს გავს, უფრო დაპატარავებული, შუშებიანი გარაჟი არის, სკუტერები ბევრი დაყენებული და აქ ჰქონდათ მოწყობილი სახელდახელოდ გასაფორმებელი ქარხანა ამ ნაცემების და აქ ნახე რა ასობით ალბათ ადამიანი გამოიცვალა. ხო, უამრავ ადამიანს აფორმებდნენ, მე ჩემ ყველა ნაცემს თავის პოლიციელი ყავდა. მაგრამ თვითონ პოლიციელები, ვინც აფორმებდა უშუალოდ, ანუ ვინც ნაცემები ჩაიბარა, ამ პოლიციელებმა არ იცოდნენ რა დაეწერათ, იმიტომ რომ არაფერი არ უნახავთ, არაფერს არ შესწრებიან და საერთოდ არ ქონდათ რა, საკმარისი ზეპირად არ იცოდნენ, მოკლედ როგორ გაეყალბებიათ ეს საქმეები და ამიტომ ერთი ბიჭი მახსოვს, ესე ჩემი ტოლი იქნებოდა, ჩვეულებრივ სამოქალაქო ფორმაში, დარბოდა ამათთან ეს მაგიდაზე დარბოდა და ყველას აწერინებდა, როგორ უნდა დაეწერათ რა. გამაცნეს უფლებები მოუწერა ხელი, მეორე რა ნივთები მქონდა ეს გავაფორმეთ, ამაზეც მოუწერა ხელი და მესამე დამიდეს ოქმი, რომელშიც ეწერა, რომ მე ვიყავი რუსთაველზე პარლამენტის წინ, ვიგინებოდი უმისამართოდ შეურაცხყოფას ვაყენებდი პოლიციელებს და ამის გამო იმ პოლიციელმა, რომელსაც ამაში ნაცემმა ჩამიბარა, დამინახა და შეესწრო როგორ დამაკავა სპეცნაზი და მე ამ სპეცნაზმა გადაცა ჩემი თავი მას. რაღაც მსგავსი სისულელე ეწერა აბსოლუტურად აცდენილი რეალობას. ნუ საკმაოდ სტანდარტული ალბათ სხვა ოქმებთან შედარებით, რომელიც გააფორმეს. ნუ ამაზე მე ხელი უკვე აღარ მომიწერია და დავიწყე ცოტა ის რომ ანუ რა ხდება და რაღაცა რაზეც ცოტა მკაცრად მითხრეს რომ ჯობდა გავჩერებულიყავი. წამიყვანეს საგარეჯოს იზოლატორში, 3 წაგვიყვანეს, 3 მანქანა თუ 4 მანქანა წავიდა და ჩემი ბოლო იყო და ამიტომ აი სულ ერთად მივდიოდით, მაგრამ იმათ მოუწიათ ჯერ გაფორმება და 1-3 საათი ნაცემი ამ პატრულის მანქანაში ველოდებოდი ამ პატრულთან ერთად. სანამ იმათ გააფორმდნენ, მე შემიყვანეს იქ 48 საათი ზუსტად გავატარე და 48 საათის მერე გამომიშვეს. დაახლოებით 1 თვის წინ არსაიდან დამირეკეს 2 საათზე 3-ზე მითხრეს რომ ჩემი სასამართლო გაიმართებოდა. მეგონა რომ აღარ გაიმართებოდა, იმიტომ რომ ვადები რაც იყო ყველა გასული იყო. მათი განმარტებით ბექაბერიძე დააკავეს საქართველოს რუსთაველის გამზირზე. და რეალობაში ჩვენ წარმოვადგინეთ მტკიცებულები, რომელზეც დასწოდება რომ ბექაბერიძე რუსთაველის გამზირზე არ იყო. მისი დაკება მოხდა რუსთაველის გამზირიდან რამოდენიმე 100 მეტრის დაშორებით. ამის ფოტომასალას წარმოადგენთ, ამის მოწმეებით წარმოადგენთ და ამის ვიდეო მასალაც მივიტანეთ. ჩვენ მოსამართლეს ნათლად დავანახეთ, რომ ბექაბერიძე ადმინისტრაციული წესით დაკავებისას რუსთაველის გამზირზე არ იყოფოდა. უფრო მეტიც არ იყოფოდა მისი ადმინისტრაციული დამკავებელი პირი, ანუ პირი პოლიციელი, რომელსაც ის დააკავა, შემთხვევის ადგილზე არ იყოფოდა. მას არ მოусმენია დაუშვათ, მას არ უნახავს როგორ მივიდა იბექა, მას საერთოდ აღარ მოусმენია იგინებოდა, ილანძღებოდა, წეამდობას უწევდა თუ რას აკეთებდა, უბრალოდ ნიღბიანმა პოლიციის თანამშრომლმა დააკავეს, ჩაიყვანეს მერე ეს ადამიანი ქვემოთ და იქ გადასცეს სხვა პოლიციელს.
აი ეს პირი სასამართლოც მოვიდა, იტყვებოდა და სამწუხაროდ სასამართლოს მიაწოდა ცრუ ინფორმაცია, თითქოს და მან ნახა, როგორ იგინებოდა, როგორ უანწყებოდა და როგორ უწევდა თითქოს ბექაბერიძე მათ წინააღმდეგობას. რაღაცნაირად მოსამართლეც ეყოლა, მაინც მოახერხა და გამამტყუნა ბოლოს სიტყვიერი გაფრთხილებით, ესეთი არგუმენტაციით, რომ იქიდან გამომდინარე, რომ მედიაში მუშაობდი, მე უნდა ვცოდნოდა, რომ ღამღამობით აქცია ხდებოდა ძალადობრივი და არ უნდა წავსულიყავი ამის გამო და რადგან წავედი, ამიტომ გამამტყუნა. ბექაბერიძის მიმართ ეს არადამიანური მოქცევა ქმედება გამოიხატა სწორედ იმაში, რომ პირველი მას ის ჩააგდეს მანქანაში, სადაც პერიოდულად ხდებოდა მის მიმართ ძალადობრივი ქმედებები და არ ქონდა რავითარი დაცულობის განცდა და მეორე, როდესაც მას არ მიეცა საშუალება, რომ მიიღო კვალიფიციური სამედიცინო დახმარება. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის საქმის მასალას გავეცანი, არაფერი არ არის ჩატარებული. ჯერაც არ იყო გამოკითხული ის პირი, რომელსაც ადმინისტრაციული წესი დააკავა. რა თქმა უნდა, ეს კითხვის ნიშნავს ბადებს და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ამაზე პასუხები უნდა არსებობდეს. შეუძლია სპეციალურ საგამოძიებო მოქმედებას ჩაატაროს ისეთი სახის საგამოძიებო მოქმედებები, რომელმაც შეიძლება მიგვიყვანოს იქამდე. უნდა დაადგინოს, რომელი დანაყოფი სად იმყოფება. უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს რომელი განყოფილება, რომელი თანამშრომლები იმყოფებოდნენ აი იმ ადგილას, სადაც ამ შემთხვევაში მოხდა მისი დაკავება. მეორე, რომელი მანქანით მოხდა მისი გადაყვანა და ამ შემთხვევაში ვინ იყო იმ პერიმეტრზე განლაგებული შინაგან საქმეთა სამინისტროს რომელი განყოფილება იყო განლაგებული. უნდა განახორციელოს ამ შემთხვევაში მათი ხელმძღვანელების გამოკითხვა. ან უნდა მიიღოს ინფორმაცია იმ დროს, იმ საათში მათი განყოფილებიდან რომელი თანამშრომლები იყვნენ იქ. ვის ეკეთა ნიღბები და უნდა დაადასტუროს და ამ შემთხვევაში უნდა მოითხოვოს ინფორმაცია, რატო იყო აღნიშნული ნიღბებით აღჭურვილი. ეს პასუხისმგებლობა თავიდან ბოლომდე უნდა აიღოს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ. აღწერილი არის და არსებობს ასევე სამედიცინო დასკვნა, რომ ნამდვილად გცემეს, ასევე არსებობს ჩემი ძმა და ჩემი მეგობარი ორივე მოხდეს ავტობუსში ტვინის შერყევით და ესეც დადასტურებული არის. ამ ყველაფრის მიუხედავად პროკურორს არც გამოუთხოვია და არც დაინტერესებულა არაფრით, რაც დაკავების მერე მოხდა. მთელი მათი სტრატეგია აგებულია იმაზე, რომ დაამტკიცონ, რომ შენ დაგაკავეს, იმიტომ რომ კანონს არ ღვევდი. და საერთოდ არ აინტერესებთ რა მოხდა იმ წამის მერე, როგორც კი დაგაკავეს. და ამაზე გეუბნებიან უბრალოდ, რომ იჩივლე და ეგ ცალკე განვიხილოთ. საგამოძიებო სამსახური ბექას მიმართ გახორციელებულ ძალადობრივ ქმედებას იძიებს როგორც უფლებამოსილების გადამეტებას პოლიციის მიერ. და ის არ იძიებს, მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა დავაყენეთ ჩვენ, როგორც არადამიანურ მოპყრობას. ანუ სისხლის სამართლის სპეციალური მუხლი გვაქვს, რომელიც ამ შემთხვევაში ითვალისწინებს ადამიანის მიმართ არადამიანურ მოპყრობას და აღნიშნული მუხლით გამოძიება არ მიმდინარეობს. ანუ მხოლოდ უფლებამოსილების გადამეტებით მიმდინარეობს გამოძიება. რაც ამ შემთხვევაში არის ძალიან ცუდი და რაც იმაზე მიგვანიშნებს, რომ რეალობაში სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს არ აინტერესებს რა მოხდა და რამდენად იყო ეს არადამიანური მოპყრობა მის მიმართ. უბრალოდ ის ფორმალურად იძიებს აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეს. სამწუხაროდ რჩება ერთადერთი რამ, რომ ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიმართოს ბექამ და ის სამართალი, რომელიც საკუთარ ქვეყანაში უნდა მიიღოს და საკუთარ ქვეყანაში უნდა იპოვოს, სწორედ ადამიანის უფლებათა სასამართლოში ეძებოს და იქიდან მოხდეს ამ შემთხვევაში იმაზე მითითება სახელმწიფოსთვის თუ რა შეცდომებს უშვებს ის და როგორ უნდა ჩაატაროს ეფექტო საგამოძიებო მოქმედება, რათა პირველი დადგინდეს ის პირები, რომელსაც აღნიშნულ დანაშაულ მოქმედებას ახორციელებენ და მეორე, ისო ბექას კონდეს დაცვების განცდა იმისა, რომ მის მიმართ მომავალში სულ მცირე პოლიციელი არ განახორციელოს ძალადობრივ მოქმედებას. ჩემი სურვილი არის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა საქართველოს საზღვრებს გარეთაც და საქართველოშიც იცოდეს თუ რა ადამიანური ჯოჯოხეთური ის მოგვიწვეს აქ წამება და რა გამოგვატარეს და რისი გულისთვის თან, ანუ რა პროცესები ის ქვეყანაში ეს უფრო გაიაზროს იმ ადამიანებმა, ვინც ვერ ხედავს. და გახართ ახლაც. საშიში ხდება არა მარტო იყო ჟურნალისტი და ადამიანებამდე მიიტანო ნამდვილი ამბები, არამედ საშიში ხდება უბრალოდ როგორც უბრალო მოქალაქეს გაგაჩნდეს შენი საკუთარი აზრი. აზრს კარგავს საერთოდ ნელ-ნელა ჟურნალისტის პროფესია ქვეყანაში, იმიტომ რომ
ტელევიზიები, რომლებიც კრიტიკული არის მთავრობის მიმართ, ერთი მეორეს მიყოლებით იკეტება და ზუსტად ვიცი, რომ რომელიც არ დაკეტილა, იმასაც ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს და ნებისმიერ დღეს შეიძლება დაიკეტოს. ავიწრო, დაკავებული არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და გავლენიანი ინტერნეტ გამოცემის დამაარსებელი საქართველოში, აბსოლუტურად მოგონილი ვრალდებით. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ახლა რა პროცესიც მიდის, ეს არის ავტოკრატიის კონსოლიდაცია, მეტი არაფერი.